მორიგი საკანონმდებლო ნაღმის აფეთქებამდე დროის აღთვლა დაწყებულია. ასე ეხმაურება ეკონომისტთა ნაწილი შრომითი მიგრაციის შესახებ ახალ კანონს, რომელიც შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრომ მოამზადა. ახალი კანონის მიხედვით ჯერჯერობით ეს კანონ პროექტია, მხოლოდ იმ შემთხვევაში თუ კომპანიას უცხო ქვეყნის მოქალაქის დაქირავება მოუნდება, საქართველოს მთავრობას უნდა დაუმტკიცოს, რომ მისი ბადალი საქართველოში არ მოიპოვება. Მაგალითად, მე თუ ტაბულაში მოვისურვე ინგლისურენოვანი რედაქტორის აყვანა შრომისა და ჯანმრთელობის დაცვის სამინისტროში, უნდა გავაგზავნო არგუმენტაცია, რატომ ვერ აღმოვაჩინე იგივე თვისებები ჩემს თანამემამულეებს შორის. ამასთან სახელმწიფოს უფლება აქვს სამსახურის მაძიებლების მონაცემთა ბაზიდან ალტერნატივები შემომთავაზოს და მე მომიწევს უმტკიცო, რატომ მირჩევნია უცხო ქვეყნის მოქალაქე სახელმწიფოს მიერ შემოთავაზებულ ალტერნატივებს. განტოვების ვაცი კვლავინდებურად ევროკავშირია. სახელმწიფო ამ კანონის მიღების აუცილებლობას ევროკავშირის მოთხოვნით ხსნის. შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს, უფრო ზუსტად კი შრომისა და დასაქმების პოლიტიკის დეპარტამენტის წარმომადგენელი ელზა ჯგერენაია განგვიმარტავს, რას ემსახურება ამ კანონის მიღება, ხოლო მოგვიანებით საერთაშორისო სავაჭრო პალატის წარმომადგენელს, მარიამ ხოხობაიას და ადამიანური რესურსების მართვის სპეციალისტ ანი გაგუას გავესაუბრებით. გამარჯობა, ქალბატონო ელზა. მოგესალმებით. დიდი მადლობა თეორემაში, რომ მიიღებთ მონაწილეობას. და პირველი კითხვა, თუ შეგიძლიათ მითხრათ, რატომ გახდა საჭირო ადგილობრივი შრომის ბაზრის ამგვარი დაცვა? მე მეოთხე თავს გულისხმობ არსებული კანონ პროექტის. მოგახსენებ, თქვენც უკვე ახსენეთ, ეს ეხებოდა იმ შექმნილმა მდგომარეობამ, რომელიც დღეს ახეზე გვაქვს საქართველოში, და ეს არ არის პირველი, ასე ვთქვათ, მიმდინარე ეტაპზე სოციალურ-ეკონომიკური ვითარება, გულისხმობ იმ სიღარიბეს, სიღარიბის მაჩვენებელს, უმუშევრობას. თუმცა, რაც თქვენ ახსენეთ, ეს არის იმ კონტექსტიდან, ევროკავშირთან დაახლოების კონტექსტიდან გამომდინარე, და პირველი ეს საკითხები შრომითი მიგრაციის კანონპროექტის აუცილებლობა, განაპირობა სწორედ ამ ვიზა ლიბერალიზაციის ამბიტო გეგმა. კი ბატონო, შეიძლება მიმითითოთ მეოთხე თავის მიღებას ევროკავშირი კონკრეტულად სად ითხოვს? კი ბატონო, აგეხსნე თუ მომეცემა საშუალება კონკრეტულად მე ვახსენე ის ვიზა ლიბერალიზაციის ამოქმედო გეგმა, რაც გულისხმობს საკანონმდებლო და ინსტიტუციონალური ჩარჩოს მიგრაციის პოლიტიკის შემუშავებას, ეს პირველი ფაზა, სადაც ასევე იგულისხმება შრომითი მიგრაციის საკითხები. მათ შორის არის უცხოელთა ინტეგრაციის და საქართველოს მოქალაქეების რეინტეგრაციის საკითხი. სწორედ ეს, რაც თქვენ ის მეოთხე თავი, რომელიც არეგულირებს უცხოელთა საქართველოში ბინადრობის ნებართვის მქონე უცხოელების შრომით მოწყობას საქართველოში, ეს საკითხი კონკრეტულად, რომელიც ეხება მოთხოვნის რეგისტრაციას, როგორც თქვენ გაინტერესებთ, კონკრეტულად ეს თემები, ეს სპეციფიკური საკითხები, რასაკვირველია, ვიზა ლიბერალიზაციაში არ შედის. თუმცა კონკრეტულად ის ვიზა ლიბერალიზაციის ამოქმედო გეგმა გულისხმობს ევროკავშირის საერთაშორისო სტანდარტებთან დაახლოებას. თუმცა ევროკავშირი უარყოფს, რომ რაიმე მსგავსი მოთხოვნა წარუდგინეს საქართველოს მთავრობას ვიზა ლიბერალიზაციის ამოქმედო გეგმის ფარგლებში. ევროკავშირის წარმომადგენლები, დელეგაციის წარმომადგენლები, მათ შორის ვთქვათ, სხვადასხვა მედიასთან საუბარში, მათ შორის ეკონომიკის საერთაშორისო სკოლასთან საუბარში, ამბობენ, რომ პირიქით, ევროკავშირის წევრი ქვეყნებიც კი თავად არეგულირებენ თვითონ როგორი შრომითი მიგრაციის რეგულაციები ექნებათ, და ამ შემთხვევაში თქვენ რაღაც კონკრეტული პირობა გიდევთ იქ, რომ აუცილებლად თქვენ უნდა ჩამოაყალიბოთ სტრუქტურა ჯანდაცვისა და შრომის სამინისტროში, და რომელიც გააკონტროლებს იმას, აიყვანს თუ არა, რომელიც საბოლოო გადაწყვეტილებას მიიღებს ფაქტობრივად იმასთან დაკავშირებით, აიყვან თუ არა მე, კერძო დამქირავებელი, უცხოელ თანამშრომელს, ანუ ასეთი მოთხოვნა დევს იმაში, რა ქვია, ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმაში? ქალბატონ თამარ, თქვენ სწორად ახსენეთ, აბსოლუტურად ყველა ევროპის ყველა ქვეყანას გააჩნია საკუთარი მიგრაციის პოლიტიკა, შრომითი მიგრაციის პოლიტიკა, მათ შორის ყველა ქვეყანას გააჩნია სუვერენული უფლება აირჩიო შესაბამისი პროფილი, და ეს გულისხმობს იმას, რომ თუნდაც ის პრეფერენციების საკითხი, რასაც გულისხმობდა თვითონ კანონპროექტი, ადგილობრივი შრომის ბაზრის ინტერესების გათვალისწინებით, თვითონ კონსულტაციების საფუძველზე ევროკავშირის წარმომადგენლებთან გაირკვა, რომ როგორც ასე სავალდებულო ეს მოთხოვნა კანონმდებლობაში, არცეთ კანონმდებლობაში, შესაბამისად კანონმდებლობაში. კი ბატონო, ანუ
დავასრულებ თუ შეიძლება. ანუ ეს გულისხმობს იმას, რომ ყველგან არის გათვალისწინებული ადგილობრივი შრომის ბაზრის ინტერესი. ანუ პირველში, თუმცა კვალიფიკაციას რაც შეეხება, ამასთან დაკავშირებით არსებობს შესაბამისი პოლიტიკა და აქედან გამომდინარე, რადგანაც ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმა გულისხმობს დაახლოებას, სწორედ ეს სტანდარტები და დაახლოება იყო გათვალისწინებული აი ამ ხონების შესაბამისობაში. თქვენ ახლა ჩემთან საუბარში ამბობთ, რომ ეს კონკრეტული ინიციატივა, რომ არეგულიროთ რა ეროვნების თანამშრომელს ავიყვან მე სამსახურში, არის სუვერენული გადაწყვეტილება და არ გამომდინარეობს რაიმე კონკრეტული მოთხოვნიდან. ეხლა ეს მითხარით არა, რომ სუვერენულად არეგულირებენო და ჩვენც ეს უფლება გამოვიყენეთო. ანუ თქვენ თვლით, რომ ეს მიდგომა, როგორ თქვა, ეხმაურება საუკეთესოდ იმ პრობლემებს, რაც საქართველოში დგას, მაგალითად უმუშევრობის კუთხით. ეცით მე განმარტავ მაშინ თვითონ რა სიტუაციებს და ეს მეოთხე მუხლი და წარსულში მეტო ვამბობ, რომ კიდევ ერთხელ რომ ეს რეგულაციები გამშელობისაგანი, რადგანაც გახდა და ცხადია გამოიწვია და დაინტერესება ბიზნესის კუთხით და ჩვენი სოციალური ჩვენი პარტნიორის მხრიდან, სადაც ეს კითხვები დაისვა ასევე პარლამენტში, სადაც მიმდინარეობს დღესაც მიმდინარეობს მოსმენები, საკომიტეტო მოსმენები, სადაც შენიშვნებია წარმოდგენილი და საუბარი არის ამ რეგულაციის გადახედვაზე და შესაძლებელია ეს რეგულაციები, ასე ვთქვათ, გადაიხედოს. კი ბატონო, სანამ გადაიხედება, მაშინ მანამდე კითხავთ. ფაქტია, რომ ინფორმაციის დამუშავების გარეშე ასეთ კანონ პროექტს და ასეთ რეგულაციას, ასეთი რეგულაციის შემოღებას არ მოისურვებდი და თუ გაქვთ ინფორმაცია, რამდენი არაკვალიფიციური უცხოელი მუშაობს საქართველოში, რომლებმაც სამუშაო ქართველებს წაართვეს. ანუ რითი ამტკიცებთ, რომ არაკვალიფიციური მუშახელის მიგრაცია საქართველოში არის პრობლემა? სტატისტიკური მონაცემები თუ გაქვთ? დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. სწორედ ეს კანონმდებლობაც, ამ კანონმდებლობის ერთ-ერთი შექმნის სულისკვეთება სწორედ ეს იყო, რომ რაც ასევე სამოქმედო გეგმით არის გათვალისწინებული მონაცემთა ბაზის შექმნა, სამწუხაროდ ის არსებული სტატისტიკა დღეს სტატისტიკის არარსებობა ქმნის ამ პრობლემას და დღეს არ არსებობს ეს პრობლემა, ხალბატონო. რადგანაც არ არსებობს, ასე ვთქვათ, კონკრეტული სტატისტიკა, კონკრეტული მონაცემები უცხოელთა დასაქმებულებისთვის. ანუ სტატისტიკა არ გაქვთ და ისე ებრძვით არაკვალიფიციური მუშახელის შემოდინებას უცხოეთიდან? ანუ თქვენ არ გაქვთ სტატისტიკა და ამის მიუხედავად მაინც ებრძვით? და ზუსტად ამაშია საქმე, მონაცემთა ბაზის შექმნას ითვალისწინებს ეს ლიბერალიზაცია. ეს ხომ არ გახდა? აქედან გამომდინარე ეს რეგისტრაცია, იგივე ის პირველი კანონი, ასე ვთქვათ, ის მთავარი კანონი, რომელიც შეიქმნა ყველაზე პირველად ამ მიგრაციის პოლიტიკის სტრატეგიის ფარგლებში, მეგულისხმობ უცხოელებისა და მოქალაქეთა, მოქალაქეობის არმქონეებითა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ. სწორედ აი სადაც დარეგულირდა და შემოვიდა საიმიგრაციო ვიზა, რაც არ არსებობდა სექტემბრამდე, სწორედ აქედა გამომდინარე დაიწყო ამ სტატისტიკაზე ეს მონაცემთა ბაზის შექმნის ვალდებულება, იყო ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა ვიზა ლიბერალიზაციით. და რაც შეეხება თვითონ ამ მოთხოვნის რეგისტრაციას, მე განვარტავ, ეს გულისხმობდა ასე ვთქვათ, იმ ინფორმაციის ვაკანსიის წარდგენას, წარმოდგენას ჯანდაცვაში შემოვალ ადმინისტრაციულ ორგანოში და შესაბამისი კვალიფიკაციის მიხედვით და ჩვენი მხრიდან, ასე ვთქვათ, ჯანდაცვის მინისტროს მხრიდან, არსებულ მონაცემთა ბაზიდან, არსებული ასე ვთქვათ ბაზიდან შესაბამისი შესაფერისი კანდიდატურის შექმნა. კი ბატონო, თქვენ ახლა ახსენეთ, რომ აი მოსახლეობაში შექმნილი ფონი, უმუშევრობა, სიღარიბე, ამან განაპირობა, თქვენ ანუ მოსახლეობის დაცვის სურვილი გამოძრავებდათ, როდესაც ვთქვათ აი ამ კანონ პროექტს წერდით. მაგრამ მე მინდა კითხოთ, როდესაც მე ვარ უცხოელი ინვესტორი, ფულის ჩადებას ვაპირებ საქართველოში და ამ დროს მესმის, რომ მე შეიძლება ვერ დავიქირავო ის სპეციალისტები, რომლებიც მე დამეხმარებიან, ჩემი ინვესტიცია აღმოჩნდეს მომგებიანი და ჩემთვის ხელსაყრელი. რატომ უნდა მომინდეს აი ასეთი რეგულაციებისკენ მიდრეკილი მთავრობის პირობებში, რომელიმე ქვეყანაში ინვესტიციის ჩადება? ამას ხომ ვერ მეტყვით? აი მაგალითად საერთაშორისო ეკონომიკური სკოლის მიერ მოყვანილ მაგალითს მოგიყვებით? აი რუსთავის მეტალურგიულმა ქარხანამ ცოტა ხნის წინ დიდი ინვესტიცია ჩადო ტექნოლოგიების აღდგენა მოდერნიზაციაში. სისტემის მოდერნიზაციასა და გადაიარაღებაში ქარხანამ $15 მილიონზე მეტი დააბანდა. მნიშვნელოვანია ხო ალბათ ღარიბ სახელმწიფოსთვის ეს თანხა? ამის შემდეგ კი დასაქმება 450 სამუშაო ადგილით.
2100-მდე გაზარდა. მეტალურგიულ ქარხანაში საკვანძო ტექნოლოგიურ ფუნქციებს 25 უცხოელი ასრულებს. უცხოელთა და მოქალაქეობის არმქონე პირთა სამართლებრივი მდგომარეობის შესახებ კანონი, რომელიც მანამდე იუსტიციის სამინისტროს ინიციატივით მიიღეს, ამან უკვე შექმნა პრობლემები, ძალიან დიდი პრობლემები შეუქმნა ამ ადამიანებს. ახლა თქვენს მიერ შემოთავაზებული ინიციატივა თუ შევიდა საერთოდ ძალაში და იმედი მაქვს, რომ არ შევა, როგორც თქვენ მითხარით, გამოდის, რომ კიდე უფრო დიდი თავის ტკივილი უნდა გაუჩნდეს, ხო, კომპანიას, ანუ ეხა ვინც ხავს დაქირავებული თანამშრომლები, იმათზე უნდა ამტკიცონ, გაია რომ ბიუროკრატიული ისინი, რა ქვია, მთელი საფეხურები იმისთვის, რომ თქვენ გიმტკიცონ, რომ რეალურად მას მან უკეთ არის ის, ვინ ჭირდება. ანუ რატო გადაწყვიტეთ, რომ თქვენ გაქვთ იმის უფლება, რომ მე დამქირავებელს მიკარნახოთ, მე ვინ ჭირდება? კი ბატონო, გიპასუხებთ. რაც შეეხება თვითონ აქ იმ ბიუროკრატიულ მექანიზმს, ვთვლი, დღესაც ვთვლი, რომ ყველაზე ლიბერალური მექანიზმი არის არსებული რედაქციით, თუმცა როგორც თქვენ ახსენეთ და ამბობთ, ეს რეგულაციები არ იქნება გათვალისწინებული, უბრალოდ ის შენიშნები იქნება გათვალისწინებული. კი ბატონო. და ცხადია, ეს არის აღებული შედარებით ლიბერალური სცენარი იყო ჩადებული გამომდინარე იქიდან, არა მარტო ევროპის კანონმდებლობის დან არამედ ევროპის ქვეყნების კანონმდებლობიდან, არამედ თვითონ პოსტსაბჭოთა სივრციდან. ჩვენ აქტიურად მოგყვავს მოლდოვის მაგალითი, სადაც უფრო შედარებით გამკაცრებული მექანიზმებია. ანუ მოლდოვას მაგალითით ხედავთ? მარტო მოლდოვა, ესე ისტონეთს, ანუ ყველგან არის ჩადებული, ყველგან იყო ჩადებული შესაბამისად. ზოგს ესა აქვს კვოტირების სისტემით გამოყენებული, სადაც თითოეული ქვეყანა თავისი საკუთარი შრომის ბაზრის კონიუნქტურიდან გამომდინარე წყვეტს კვოტირებს, ის ასე ვთქვათ, პროცენტს ადგენს. ეს ყოველწლიურად გადაიხედება ყოველწლიურად. კი ბატონო, სულ ცოტა ხნის წინ ბატონმა პრემიერმა ირაკლი ღარიბაშვილმა განაცხადა, რომ პასუხს აგებს ის, ვინც ბიზნეს ბარიერს შეუქმნის. ჩვენ არაერთი ბარიერი გვახსენდება, რომელიც ბიზნეს შეუქმნეს, მათ შორის ახალი სავიზო რეგულაციები, რის გამოც სამჯერ მოიხადა ბოდიში და ახლა უკვე გადახედვა დაიწყეს და ცვლიან ძალიან ბევრ რამეს. ამ მიმართულებით ფაქტობრივად რაღაც ბარიერი აღმართეს და ახლა ამ ბარიერის დაძლევაში არიან. ხომ არ ფიქრობთ, რომ პასუხის გება მოუწიოს ჯანდაცვის სამინისტროს იმ დეპარტამენტს, რომელიც მსგავს შეფერხებას უქმნის ბიზნესს, აი თუნდაც მეტალურგიული ქარხნის მაგალითზე? ჩვენ ამასთან დაკავშირებით ქონდა შეხვედრები, ალბათ დაამოწმებენ ამას თვითონ დიდი ბიზნესის, ასე ვთქვათ, წარმომადგენლები, დამსაქმებლების ერთ-ერთი მსხვილი დამსაქმებლები, სადაც შედგა შეხვედრა, სადაც იყო გათვალისწინებული მათი შენიშვნები და შესაბამისად ისინი ალბათ დაადასტურებენ, რომ ეს იყო სოციალური დიალოგის, ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ეს არის წარმატებული სოციალური დიალოგი, ანუ სამხრივი პარტნიორობის, ასე ვთქვათ, სოციალური პარტნიორობის ფარგლებში, რაც გულისხმობს ამ კონფლიქტის მინიმიზაციას და სტაბილურობას, რაც თავისთავად ისეთი ეკონომიკურ მდგომარეობაში, ისეთ პირობებში ნამდვილად სარგებლის მომტანია შრომის ბაზრისათვის. კი ბატონო, ანუ თქვენ შეხვდით მსხვილი ბიზნესის წარმომადგენლებს და მათ აგიხსნეთ, ანუ გაგიზიარეს თავიანთი პოზიცია, რომ აი ეს კონკრეტულად ეს მეოთხე თავი არის ბიზნესისთვის უვარგისი რეგულაცია და თქვენ მზადხართ, რომ აი ეს გაითვალისწინოთ? ანუ ამაზეა მოკლედ ეს პერიფრაზი, რომ გავაკეთო და ახლა იცით რა არის ეს შეკითხვა თვითონ, ანუ ეს შენიშნები უკვე იყო გათვალისწინებული შეხვედრამდე, რომელიც გამოიხატა პარლამენტში შესაბამის კომიტეტებში, სხვადასხვა კომიტეტი გაიარა, საკომიტეტო მოსმენა გაიარა აღნიშნულმა კანონპროექტებმა. ცხადია, ყავდა ესე ვთქვათ ამ ნორმას თავისი მოწინააღმდეგები და შესაბამისად უკვე გათვალისწინებული ამ წინადადებები იყო. ანუ აი ეს რაღაც უწყება ჯანდაცვის სამინისტროში შრომის რაღაც შრომის დეპარტამენტის სახით, რომელსაც მე უნდა მიმართო იმ შემთხვევაში, თუ მაგალითად ჩინური მასაჟი მომწონს და ჩინელი მასაჟისტის აყვანა მინდა, აღარ გახდება საჭირო? მე დავაზრდა. არ დამჭირდება ჩინელი მასაჟისტის ჩინურ მასაჟში უპირატესობების მტკიცება? ეს რეგულაციები, თუ ეს რეგულაციები იქნება მოღებული, ასე ვთქვათ, გათვალისწინებული შენიშვნები, ცხადია, თუმცა ეს ჯანდაცვის დეპარტამენტის, ასე ვთქვათ, ამ კონკრეტულად შრომის დასაქმების დეპარტამენტის კომპეტენციაში არ შედიოდა. კიდევ ერთხელ დავაზუსტებ, ეს იყო ადმინისტრაციული ორგანო, დღეს არსებობს ამ ორგანოში ის მონაცემთა ბაზა,
ცნობილი ვებ პორტალის სახით, ეს არის work.gov.gr, სადაც მონაცემთა ბაზა სამუშაოს მაძიებლების შესახებ თქვენ შეგიძლიათ ნახოთ დარეგისტრირებულთა რაოდენობა და ასევე ეს არის მონაცემთა ბაზა, რომელიც ითვალისწინებს ასე ვთქვათ ვაკანსიების შესახებ ინფორმაციას. სწორედ აქედან უნდა მიმართულიყო, თუმცა კიდევ ერთხელ გავამართავ, თუ ეს თითქმის ყველა პოსაბჭოთა სივრცის ან განვითარებულ ასე ვთქვათ, თუნდაც ესტონეთის მაგალითი შემიძლია, არა მარტო მოლდოვის მაგალითი, ასევე შემიძლია მოგიყვანოთ ბალტიისპირეთის სხვა ქვეყნებიც, მეზობელ ქვეყნებზე არ ვამბობ არაფერს, აზერბაიჯანი, სადაც არის გათვალისწინებული, იყო ჩადებული, რა თქმა უნდა, ეს ნორმები. ცხადია უნდა იყოს, როგორც სოციალური დიალოგიდან გამომდინარე, უნდა იყოს ბიზნესის ინტერესები დაცული. ამ მხრივ ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ ჯანდაცვის სამინისტრო ამ მხრივ, ესე ვთქვათ, ბარიერებს უძღუდა, უწესებს ბიზნესს, ვინაიდან თუნდაც ამას ადასტურებს ჩვენი ის შრომის პირობების მონიტორინგის პროგრამა, სადაც ჩვენ ვცდილობთ პირველი, ასე ვთქვათ, გარდამავალი ეტაპის ფარგლებში ეს შრომის უსაფრთხოების ზედამხედველობის, ასე ვთქვათ, ინსტიტუციის შემოღება მოხდეს და თანდათან ეტაპობრივად, ამიტომ აქ არის აბსოლუტურად მთლიანად გათვალისწინებული. კი ბატონო, თუმცა ალბათ პოსტსაბჭოთა სივრცე რომ აგვეღო ხოლმე გასული 10 წლის განმავლობაში მაგალითად ბიზნესის კეთების სიმარტივით მე-7 ადგილზე და ახლა უკვე ახალი გადათვლებით მე-15 ადგილზე ვერ ვიქნებოდით, ხო, იმ რაღაცა ასობით ქვეყანას შორის დარდამეთანხმებით ამაში? რას გულისხმობთ უკაც რა? ჩვენ ბიზნესის კეთების სიმარტივით მსოფლიო ბანკის რეიტინგში ვართ ყველაზე ერთ-ერთი დაწინაურებულ პოზიციაზე. კი ბატონო, და ეს მოხდა არა იმიტომ, რომ მაგალითებად პოსტსაბჭოთა ქვეყნებს ვიღებდით, არამედ იმიტომ, რომ არსებობდა გარკვეული ხედვა, გარკვეული პოლიტიკა და დერეგულაცია ხდებოდა როგორც შრომითი ბაზრის, ისე ბიზნესის კუთხით. ძალიან დიდი მადლობა. ზუსტად სწორედ ეს წორება რო ევროკავშირისკენ იყო, სწორედ ამიტომაც იყო გათვალისწინებული ევროკავშირის სტანდარტები, რომელიც იყო შრომით მიგრაციის რეგულირებასთან დაკავშირებული. კი ბატონო, ანუ თქვენ ვერ მოყავთ ციტატა კონკრეტულად რამ გიმიგითითათ იმისკენ, რომ მსგავსი უწყება შეგექმნათ, სადაც 7 დღის ვადაში მე უნდა ვამტკიცო, რომ აი კონკრეტულად ეს პირი მჭირდება უცხოელი სამსახურში ასაყვანად, უბრალოდ ამბობთ, რომ ამან მოგცათ ინსპირაცია, რომ თქვენი სუვერენული ინიციატივები წამოგეყენებინათ. ეს მითხარით. უწყება როგორც ასეთი, ეს როგორც ვახსენემ, ეს იყო ადმინისტრაციული ორგანო, დღეს მოქმედებს ეს ადმინისტრაციული სოციალური მომსახურების აგენტოში, დასაქმების პროგრამების დეპარტამენტში არსებული ეს მონაცემთა ბაზიდან, რომელიც განახორციელებდა ამ, ასე ვთქვათ, დამსაქმებლისთვის ამ კანდიდატურების მიწოდებას. ჩვენ თვლით, რომ თვითონ დამსაქმებლებისათვის, ცხადია თქვენც ალბათ შეეკითხებით, ბიზნესმენებისათვის საკმაოდ დიდი ხარჯებთან არის დაკავშირებული უცხოელის ჩამოყვანა. რატომ გაიღებს ამ ხარჯებს? ეს ამით შეგეკითხებით, აქ უნდა კითხოთ და რატომ გაიღებს ამ ხარჯებს ბიზნესმენი? დურაკი ხო არ არის? ხა უცებელი ხო არ არის? ყველა მინისტრი იყოს, რომ თავში ჭკუა მოეკითხებოდეს, მისი ფულია, ხო? რატომ გაიღებს ბიზნესმენი ამ ხარჯს იმ შემთხვევაში, თუ შეუძლია ნაკლებ ხარჯად ადგილზე იქირავს ადამიანი? კი ბატონო, ზუსტად მაგას ვამბობ, დავასრულებ ქალბატონ თამარ. აქ არის საუბარი უცხოელის ჩამოყვანა თავის მხრივ არის ხარჯებთან დაკავშირებით. თქვენ ნებისმიერ დამსაქმებელს შეიძლება შეეკითხოთ ამ. ამიტომაც ეს იყო გათვალისწინებული, თუკი კვალიფიკაცია ცხადია პასუხობს მის მოთხოვნებს, ანუ წარმოქმნილი ვაკანსია, რომელიც თავის დიმუნარებს შეიცავს და იმ კომპეტენციებს, ცხადია მას, ასე ვთქვათ, დროის ნაკლებ პერიოდში ამას ითვალისწინებს და ზოგადად ეს რეფორმა. მაგრამ ეს თქვენ თუ ამბობთ, რომ ეს ღია, ხო, დამსაქმებლისთვის თქვენი მონაცემთა ბაზა? ეს მონაცემთა ბაზა ზოგადად ღია. კი ბატონო, და რატომ თვითონ არ მოძებნის, რატომ გადაიხდის ბევრ ფულს უცხოელის ჩამოყვანაში, თუ შეუძლია და შევიდეს ინტერნეტში თქვენ მონაცემთა ბაზა ნახოს და იქ მოძებნოს უფრო იაფი მოსახელი? აი მაგას ვერ ხვდები. რატომ გადაწყვეტთ ხოლმე, რომ ბიზნესმენებზე ჭკვიანები ხართ და მათზე უფრო მეტად უფრთხილდებით საკუთმათ ფულს? აქ იყო ჩადებული მოთხოვნის რეგისტრაცია, გულისხმობდა ვაკანსიების არსებული, ცხადია, როგორც გითხარით, შრომის ბაზრის კვლევა, როგორც ასე მასშტაბურად დღესდღეობით საქართველოში არ ყოფილა და არ გაკეთებულა, თუ არ დავარქმევთ იმას, რომ უკვე დაიწყო ეს პროცესი და სწორედ ეს მონაცემი ვაკანსიის შესახებ ინფორმაციაც ჩვენთვის, როგორც სახელმწიფოსთვის, იყო ინფორმაცია და წყარო იმისა, თუ რა მოთხოვნებთან აგოქ საქმე. დღეს მისარგებლებ შემთხვევით და სწორედ იმას უპასუხებს ეს რეგულაცია,
რეგულაციის ნორმა, რომელიც იყო ჩადებული ამ რასაც ითვალისწინებდა, ეს არის შრომის ბაზრის კვლევა და ინფორმაციის, ასე ვთქვათ, ანალიზი, რაც გულისხმობს დამსაქმებლების, ასე ვთქვათ, მხრიდან მოთხოვნადი პროფესიების შესახებ ინფორმაციის მოპოვებას და იმ კვალიფიკაციის შესახებ, ასე ვთქვათ, მათი კვალიფიკაციის შესახებ, მათი აი ამ გამოწვევების, რომელიც კი არსებობს, სადაც უწევს ამ დამსაქმებელს, ამ ანუ ეჯახება პრობლემებს, როგორიც არის შესაძლებელია მას ყავდეს ეს დამსაქმების დასაქმებული, მაგრამ ის არ აკმაყოფილებს კვალიფიკაციას. სწორედ ამიტომაც ეს კვლევა იდენტიფიცირებას ახდენს იმ მოთხოვნადი პროფესიების და ამიტომაც იყო ეს რეგისტრაცია პირველ რიგში იქნებოდა წყარო იმისა, თუ უცხო დამსაქმებელს რა პროფესიაზე ეკნებოდა. დიდი მადლობა, ერთია კვლევა, მეორეა ვალდებულება. დიდი მადლობა, ქაბოტონ ელზა, იმისთვის, რომ თეორემას სტუმარი იყავით.